შეხედეთ, ხო სულ წყალი იყო. ეხლა გალამაზდა იმე. ბატონო დავით. იცი რა ქენი? არ ვიცი. მარილი მომაწოდე. ინები ბატონო. ერთადე მაგიდაზე. კაი, შენ გახსნი. აჰა. მოკლედ ამას მე ეხლა აი ამდენ მარილს ვუსვამ რა. ნუ რავი ეხლა გემოვნების ამბავია, ზოგი ისეთ მტუტეს აჭამს, რომ შეიძლება, მაგრამ ყოველთვის ერთ რამეს გეტყვით რა, ჯობია მარილი აკლდეს, ვიდრე მარილი ქონდეს, ხო? მერე ვისაც როგორ მოეწონება და რა მუღამზეც იქნება. აუ, ჭიებმა გაიღვიძა, იმდენი ჭია დადის. გარეთა ცივა, ხო, აი გამოიტყუა გაქანებული მარტი, ხო და მარტმა ეგრე იცის 14 აპრილამდე მარტია. ასე რომ აპრილიც ხო იცი ისეთი დღეია რა, რომ მთლად არ უნდა ენდო, აი ესე შეიძლება ზამთარი თოვლი მოვიდეს. ეხლა ეს ადუღდეს, ცოტა შესქელდეს, რაც ჩავყარეთ, იმან თავისი ასე ვთქვათ ბუკეტი გახსნას და სითხეში გამოიტანოს ეს კეთილშობილი.